მოგეშამებით. მე გიორგი პოლორიკაშვილი ვარ. სპაშოვიდან ეს მინა გაგაშნოთ. ჩემი მეგობარი ირა კოლხედის სკრიშულით ერთი სახიუბი სესილი ღვინჯილაია. როდის დაიტასკვიტე სახიობობა. პირველი დოლი ვითამაშე პატარა უფრესოლეს. შემდგომ მე მივიღე მონაწილეობა ირაკოხრეიზის ინკლუზიური თეატრი კონტაქტი. გაიხსინე, რენი და მედიაზე იყო ჩვენი პირველი სპექტაკლი, რომელში ერთად ვითამაშეთ. გურმაგენე და ვემზადებოდით, აი დიდი მანდამებით ვემზადებოდით. აი ამაში მთელი შრომა ჩავდეთ ამაში, აი დავღარავართ. შენთვის რა არის გამორჩეული სპექტაკლი? ჩემი გამორჩეული სპექტაკლი ეს არის სიზმარი ქვეცნობილ სამყაროზე. აი ეს არის ყველაზე საოცრება, რაც მე მითამაშია. შეშირი მოუკივიშინი ხობის შესახებ. დასაკეთებს თავისუფლად დროს. მე თავისუფალ დროს ხშირად ხატა. ვწერ. ფილმებს ვუყურებ. ჩვენი სპექტაკლებიდან ჩანაწერს ვუყურებ. და ჩემი ჰობი არის ფოტოგრაფია. სესილი მოუკივი სპაიშოს მაყურებელს ჩვენ თეატრის შესახებ. თეატრში ვართ დიდი ოჯახი, სადაც მე ჩემთვის მეორე სახლია. მყავს მეგობრები, რეჟისორები, კოლეგები, ვისთანაც მაქვს ურთიერთობა და მასთან ხშირად მეგობრობ. აი ეს არის ის, რაც დიდ სიამოვნებას მანიჭებს. მე მინდა შევახინო პრაისოს აყურებს ჩვენი მეგობარი იყო ირა კოლხედი წესრიგის თეატრის სახიუბი სესილი ღვინჯილაია და მე მინდა გავშურებოთ ისიკვლის მერე მომავალ შეხვედრაში. კარგად.